დიახ, ჩვენ დავასრულეთ 2 წელიწადნახევრიანი თბილი და ტკბილი ურთიერთობა ამ სახლში და გადავედით ახალ ეტაპზე, ახალი ამბების და ახალი ისტორიების ფურცელი გადავშალეთ. ვალაგებთ ჩვენს ნაგროვებ ნივთებს, ამბებს, ისტორიებს, ყველანიც თავისი ისტორია და თავისი ადრესატი ყავს, თავისი ამბის ავტორი. ჩემი გოგოები ყოველთვის მეხმარებიან. ყველა საქმეს ერთად ვინაწილებთ, ერთად ვაკეთებთ, ერთად ვახარისხებთ სათამაშოების გადახარისხება. ერთი დიდი ამბავია ჩვენს ოჯახში. სიამოვნებით იხსენებდნენ კარგად მივიწყებულ სათამაშოებს და დავიწყეთ გადახარისხება. აქ მოკა ვერ ხვდება, რა ხდება, რა ამბავია, რა ჟრიამულია, რისთვის ვემზადებით, რატომ ვალაგებთ, ან საერთოდ რისთვის გადმოვყარეთ ეს ყველაფერი და რატომ ლაგდება ყოთებში. ამ უძველეს სახლს კიდევ ერთი ამბები და ისტორიები შეემატა ჩვენი ცხოვრების. გაყვითლებულ ჭერს და კედლებს ხან ვათეთრებდი, ხან ვარდისფრად, ხან იისფრად ვღებავდი და ვახალისებდი, ვაფერადებდი. დღეებს ვიხალისებდით. ქირას ქირაზე ვიხდედით და ასე გავიდა 2 წელიწადნახევარი ჩვენი ცხოვრების ულამაზესი დღეები. ჩალაგების პროცესი ყველაზე რთულია, ყველაზე სენტიმენტალური და ნოსტალგიური. რადგან მივეჩვიეთ, შეგვიყვარდა, ახლა კი გვიწევს. გადავშალოთ ჩვენი ცხოვრების ახალი ფურცელი. თუმცა რა თქმა უნდა ძალიან სასიამოვნო, რადგან უკვე ჩვენი საკუთარი ჭერი გვაქვს და ჩვენ სახლში ჩვენ საკუთარ ისტორიებს დავწერთ. თავისი მხიარულებებით, თავისი ჟრიამულით და 1000 თავგადასავლით. რამდენადაც კარგია ეს ყველაფერი, იმდენად რთულია, იმდენად ძნელია, თუმცა გადალახვადი და დაძლევადი. ხო და აი ასე, ჩვენ ახლა ვალაგებთ ჩვენს ამბებს, ჩვენს ისტორიებს, ჩვენს თავგადასავლებს ყუთებში და კარგად მალავთ. იქამდე სანამ არ გადავალთ ჩვენ საკუთარ სახლში და არ დავიწყებთ ამ ამბების და ისტორიების გაცოცხლებას, ამოლაგებას, გადახარისხებას და დალაგებას. ესეც ერთ-ერთი კიდევ ყველაზე რთული პროცესია, მაგრამ არ ავშოს. ამ სახლში შემოსვლისას ამ ვინტაჟურმა კაფელმა მიიქცია ჩემი ყურადღება და ფასმა, ბინის ფასმა, რომელიც ჩვენთვის ყველაზე ხელმისაწვდომი იყო იმ მომენტში. ზუსტად 3 თვე ვეძებდით სახლს დროებით. ჩვენი ამბების დასასრულია აქ.